გადავიდეთ, გადავიდეთ კაცზე. კაცები. კიდე გუბაზია? კი, გუბაზი არ ჩერდება. კაცები. ფეტალები ცავს ეკასრი კაცი. კაცების კაცი. კაცების კაცი წავიდა. ეგანდა ვერ დგება ფეტა. ვეღარ დგება. მე რომ ნახე ერთი კვირის წინ, ნახე, ნუ ძალიან აი ფეხზე ადგომა უჭირდა და აჯდომაც უჭირდა. ну, მაგრამ იმის მე აი კატასტროფულად უარესდება მისი მდგომარეობა. კანონი ავალდებული აქვს ამ უსაფრთხოებას. აგერ უყურებთ აი ლაივში გვაყურებიებენ გულშემატკივრებსაც და მოწინააღმდეგეებსაც გვაყურებიებენ როგორ კლავენ საქართველოს პრეზიდენტს. ხოთეშურის ეს იგივე ხალხია, ძირფასო მეგობრებო, ვინც თავის დროს პირველი პრეზიდენტი მოკლა. იგივე შემადგენლობაა, წითელი ფრონდა. ისე და წეღან. რანაირად? აი ეგრე, უბაზის ეგრე უნდა ძმაო. სადაც ღალატი არის პატიება თუ ჯარიმა. საქართველოს ხელმძღვანელობს ხალხი, რომელიც ზვიად გამსახურდია გარდაცვალების დროს თინეიჯერები იყვნენ. ხო, ხო ესია? კი. რა ირაკლები, რამდენი წლის იყო ირაკლი ღარიბაშვილი? 80 როდის გარდაიცვალა? 13-ში, ხო? რამდენი წლის იყო კობახიძე? კობახიძე, ხო, ორივე ირაკლი, ხო, აი პარტიის თავმჯდომარე და პრემიერ-მინისტრი, ანუ პარლამენტის თავმჯდომარე, ანუ აი ვით მართავს ჩვენ ქვეყანას. რანაირად მიიღეს მონაწილეობა ხა ირაკლი ღარიბაშვილმა, ნილი კობახიძემ? ეს ბავშვი უბერავს, ხო? კი. კალაძე. კალაძე, ან აბუაშვილი. ხო, ან იმარია დინარაძე. შინაგან საქმეთა მინისტრი. დინარაძე, თალაკვაძე. გომელაური. რანაირად? ხო, აი რანაირად წულუკიანი, რანაირად არიან? ვაფშე სხვა ასაკის არიან. ვაფშე. არა, ყველაფერს თავიდან უნდა ასაკის თემა. მართლა თინეიჯერები იყვნენ იმ პერიოდში, ან კიდევ უფრო პატარები. ხო, და რანაირად? ზოგით. ხო, რავი, რანაირად? სიგიჟია ეს ხო, მაგრამ ნუ იქ აა პრობლემა. ზადი და უჭი. მე წარავდგი რა, ჯარიმა არის, ღალატი არის ჯარიმა, ბიჭო, როგორ გააპრავა? კაი, დასაგებია. დალში წავედი. პატრიალობა მოაწყვეს. დაამხეს კანონიერი ხელისუფლება, მერე დიდხანს მართავდნენ ქვეყანას, მერე მოხდა სხვა რამე, მერე გამოჩნდა სააკაშვილი, რომელმაც წუმპედან ამოიყვანა ეს ქვეყანა. საბოლოო ჯამში ასე შეფასდება, ასე იქნება. აი ობერკოცებო, თქვენი შვილიშვილებს და შვილთაშვილებს ასე ისწავლიან სკოლებში სააკაშვილის რეფორმებს. ასე ისწავლიან. მომავალი თქვენ არ აგაქვთ. არანაირ მომავალი თქვენზე დამთავრდება უახლოეს პერიოდში მეხუთე კოლონა. არტო საქართველოს კი არ, მე მგონი ყველგან მთავრდება პოსტსაბჭოთა სიცივი. ანუ ნაციონალური მოძრაობა, ესე იგი, მიშა მოვიდა და წუმპედან ამოიყვანა და მაშინ აი ხანდახან ხე გუბაზეზე რომ მეგაუბრაზდები, ხვდები რა ხდება. მაშინ ეს ღორი, აი რანაირად, ესე იგი, თვითონ აღიარებს რომ როდაზდევდა მიშას და წყეული და შედასაგინებელი ბოდიში სომხებთან რომ მე მიწევს ამის გამეორება, მაგრამ სომეხ დამამწირებლად მოიხსენებდა. მე რე ამბობდა სომეხიც არ არის, ცხოველიაო და ეს მოღალატეო, ეს უკრო და სექსი გინდაო. ნუ ესეთი ლანძღვა რომ მე არ მინახავს და მაშინ რა ხდებოდა ამ სიტყვებით? ამბობს რომ ის იმ პერიოდის გუბაზი იყო ნაძირალაო. თვითონ გუბაზი ხო ამბობს? კი, რა თქმა უნდა. ხო და ღორია. აი ერთი. შენ გითხარი აბა რამე გუბაზიზე? გუბაზი რა უნდა გეთქვა, მე ყოველჯერ ზუსმენ და ვიხიბლებ. არაფერი ახალი და ინდივიდუალისტური აქ ყოფილი. მე ვიტყვი მაშინ, ანუ ადამიანი ამბობს რომ შეიძლება ერთი სააკაშვილი ზუსტად მოქალაქეთა კავშირის წევრი იყო, მოქალაქეთა კავშირმა შეცვალა გამსახურდია და მოქალაქეთა კავშირის შვილია ბოკერია იყო გამსახურდიას წინააღმდეგი, ძალიან კარგად გვახსოვს. გივით არგამაძე და ეს ბრეაშკა მთლიანად. გარდაც გარდაცვლ რუაზე არაფერს არ მომბობ, იმიტომ რომ გარდაცვლილია კაცი, მაგრამ ნუ ისიც ნაუშოთ რომ ყველასაც ცხადი იყო მის დამოკიდებულება პირველი პრეზიდენტისა. ხო და ეს ასეთი მემკვიდრეობის მქონე ხალხი აბრალებს მაშინ თინეიჯერებს, დღეს ხელისუფლებაში მყოფ პირებს სააკაშვილის კლუბებს, ეს აბრალებს, ეს მართლა ღორი. მე ლაპარაკობს იმაზე რომ თურმე ქართული ოცნება არის მეხუთე კალონა, მილიონ კაცი ამბობს დღეს, მილიონმა რა მილიონ კაცმა მისცა ხმა ქართულ ოცნებას. აი მილიონ ადამიანზე მეხუთე, მაშინ დაღუპულა საქართველოს თუ მილიონი კაცი მეხუთე კოლონა. მეხუთე კოლონა ხო იმით გამოირჩევა რომ ძირითად მოსახლეობაზე ნაკლები უნდა იყოს. ან მეხუთე კოლონას ამბობს მილიონ კაცზე, ჩვენს თანამოქალაქეებზე, ჩვენს ახლობლებზე. ეს ღორი, ვინც ეს პირველად აირჩია იმაძეც მათ შორის,
როცა მოვიდა ბიძინა ივანიშვილი და ეხა უკვე ისტორიულ წიახლებში გაიხლართა რა. რაღაც ხოიც თავისებური უნდა თქვა, ისტორიულად თქვა, რომ აი არავინ არ შემოგხედავთ, არავინ არაფერს არ იზავს და ასე შემდეგ. ნუ აი ტეხავს რა. აბა წავით. რა თქვენ დაჭერილ ადამიანს რას შუშვებთ? საქართველოს პრეზიდენტს რას შუშვებთ? კურნალობის მორალურად გინდათ განადგურებთ? ვერ განადგურებთ რა. კერკეთი კაკალია ისა. ფიზიკურად შეიძლება გატეხოთ ისა, მაგრამ მორალურად მიშას ვერ გატეხავთ. კერკეთი კაკალია. არ ვიცი აი ძა. ვერ გატეხავთ ვერა. მარტო მაგაზე არ არის. ეს აი ამას არა ამას ეს შაკალი რომ გაჩუმდეს ხოლმე არ შეიძლება. არა ამას ხო უნდა გაუკეთო პროსტა ის ვიდეო მონტაჟი კომპილაცია სადაც მართლა ვინც კი ბუფეტის ტალონებს ანუ საჭმლის ტალონებს ბულკებს მისცემს იმაზე ამბობს რომ კერკეტი კაკალიაო და ისე რა უიღბლოა ვისაც კი მიეკედლა ყველა რომ დაიჭირეს ჯერ ოქროაშვილი დაიჭირეს და დაჭერილ ოქროაშვილზე შევიდა და თქვა რომ ეს არის კერკეტი კაკალი ზუსტად იგივე სიტყვები ეს არის ძალიან მაგარი ფოლადით ნაწრთობისო თუ რაღაც ლითონ ნაწრთობი ფოლადიო კერკეტი კაკალიო ეხა მიშაზე კერკეტი ვერ გატეხავენო ოქროაშულს იმას იმან ხო გამოგზავნა ოქროაშულმა ეხა ტალონებს აღარ ვაძლევო ბუფეტისასო ვაი ვაი მიშაც არ გაგინდაშენ ეხა მაგარი გმიდა დავიდა მიშა იყავი მეტგრად და ყოჩაღად რა ძალიან მალე მოხდება ის რაც უნდა მოხდეს. არის ჩვენი ქვეყნის ასიკეთოთაც და შენს ასიკეთოთაც. ვიცი რომ გვიყურებ ახლა მოკითხვა ყველასგან ტრისგანაც და მოყურისგანაც მოკითხვა იყავი მეტგრად დარჩი მიხეილ სააკაშვილად. ბიჭო რა ვიცი აი ბიჭო კაცია რა. ბიჭო რა თან ბიჭო ევასება ხალხს აი მალჩიკ დლაბიცი არის გუბაზობით იზომება სიდამპლე პოლიტიკური ფეკალია ერთი გუბაზის იწონის ადამიანი 05 გუბაზი იმიტომ ორი გუბაზი არავინ არ არის ერთი გუბაზი არის მეტაგალაქტიკა რა ხო 05 გუბაზი 01 მინი გუბაზი მილი გუბაზი ხო ხვდებია რა ბიჭო რაღაცა გუბაზი დაგიწერება შენი სიდამპლე სიდამპლის ხარის სადაც კი დააშავებ აი რა დონეზე დააშავ რა ნახევარი გუბაზი არის ოქროაშვილი მაგალითად რა კი ესე არ გამოდის ეგეთ რაღაცებს არ იძახის კი შემძრომობა რაღაც ყველაფერი ლიქნელობა ოქროაშვილი ფული აქვს მიეწია ამასაც ფული თუ დაიძახოს ამან აა შეიძლება გადაზძალოს ხო ისე უნდა ბიჭო ტიპს როგორ უნდა აზახეთში როგორ უნდა ლიმონადის გატანა რა კიდე ამას ფული მიეცი და ეს იქნება ყველაზე საყვარელი კაცის სტატიებს და წერს საჭმელი და პოლიტიკა რაღაცა ძალიან სუ მუდმივ დაპირებაში უნდა ყავდეს ცოტა უნდა აძლევს სწორია მიშა ამას აძლევს აი ეს გადაუგდებს ხაშლამას რა აი რა და სუ მომდევნო ხა აი ის ისო არის სელაპი სელაპი ამას გაცლებს საყვარელი რა როგორ შეიძლება ბოდიში სელაპებთან და ეგეც იყო რამდენს აძლევს? ერთებს აძლევს. არა, რამდენს აძლევს რეალურად თვეში? პიატიშს. და სვერხუ ხელფასი. სვერხუ პარლამენტის. არა, სვერხუ ხელფასი, სვერხუ თავისი ქონება 200000 პიატიშს აძლევს მაო. ბაცო, მაცად ერთ წამი 200000 იღებს რაჭაში კიდან, ვენახიდან მარტო თითო სეზონზე. ეგ არ არის 150000. არა, მეგეუნები გუბაზის შემოსავალი თქო. აა, მე მგონია მიშა რამდენს. ამას დამატებული ხილბოსტნის ბიზნესია ქვემოთ. ქონდეს ეხა, მაგას ვერ გამართავ. რეესტრში აქ დარეგისტრირება. მე რა, რამდენიმე აქ დარეგისტრირება. ამას აქ თვეში 5000 დოლარი. და პლუს პარლამენტის ხელფასი ხო დოლარი ხო დოლარი რა თქმა უნდა ამ ლარში აიღებს ახლა ეს შეხედე რა უბრალოდ შეხედეთ ამას გაუშვით თომ კადრი ეს ახლა ლარში ამღებია ლარი არ უნდა შეხედე 5 დოლარი არ არის ცოტა ფული ხო აი ეგ არის ჩემი აზრით დოლარიც იმაში ფიქსირდება ხო აბა ახლა მაქსი ფათის კონე კაცი ლარში არის 15 ლარი ხო რა სიტყვი შე ფულზე კი არა ძვირად გაიყირება თუ იაფად შენი აზრით გაგი ძიათ არის გაგედული თუ არა? მომეწონა და არ მოველოდი გუბაზის ამ ბოლო ვიდეოს ამ ესეთ გამოსვლას, იმიტომ რომ მისგან ყოველთვის ესეთ კარგ ინდივიდუალურ თამაშს ვარ ნაჩვევი, სადაც მას შეუძლია ყველაფერზე უარი თქვას, მაგრამ არასოდეს არ თქოს სიტყვა კაზმულობაზე და ის რომ ან გამოიყენა ზუსტად იგივე დითირამბა რაც გამოყენებულია კირაკლი ოქროაშვილის მისამართი. აქ არის ორი ვარიანტი, ან დაუგვიანა თემური ბიძია მიშას ფულის დროულად. არა, არა, გამოიყენა, არა. ან არა რესურსი წამოეწურა რა. შენ ახლა მართლა ის ხوار არის მაგუბაზე სამამაღმერთი ხوار არის უბაზკანი. აი ახლა შესაძლებელი
კაც აქ თავი დაძრალი იქინა რომ მოღალატე მოღალატეს არ ნიშნავსო და ეხლა ისე ხო ლითონის ნადრ იმას კერკეთ კაკას არ გამეორეთ რამე სხვა სიტყვა და ჩემი აზრით ბეტონი ვითარიო იტყოდა არ ახსოვდა რომ ჩვენ გვახსოვდა აი რა ჩვენ კოლაჟს გაუკეთეთ არ ახსოვდა რომ ჩვენ გვახსოვდა რომ კერკეთი კაკალი გაუკეთეთ კოლაჟი სადაც კერკეთ კაკას ხვამბობს აქ მე ეგრევე მანამდე ოქროზე რო ამბობ და კერკეთ კაკას შეუწებოთ და მივართოთ და მე მოუძებნით ჩვენ მესამეში აი მაშინ რა პარლამენტში და კითხე რომელია კერკეთი კაკალი აუცილებლად გავაკეთეთ მაგას გუბას მოუდივარ